როდის დგება ინ-ვიტრო განაყოფიერების საჭიროება და უნაყოფობის პრობლემის მოგვარების რა დამხმარე საშუალებები არსებობს. ქალის რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე ახლა ექიმ რეპროდუქტოლოგთან და გინეკოლოგთან თათია ტოღოშთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონ თათია. დილა მშვიდობის. ხშირად ხდება, რომ ახალ დაქორწინებული წყვილი იმაზე მეტად ადრე იწყებს ნერვიულობას, უშვილობის პრობლემაზე, ვიდრე საჭიროა. აი რა არის აი ეს დრო? საქართველოში. განსაკუთრებით საქართველოში. აი როდის არის მეზობლიდან დაწყებული, შორეული ნათესავით დამთავრებული, ყველა გვაკონტროლებს. ჩართული ყველა ეკითხება ყოველ დღე. საერთოდ ესეთი პრინციპი მაქვს, წყვილი უნდა მოვიდეს აუცილებლად კონსულტაციაზე. იყო ეს ადრე, რამოდენიმე წლის წინ, რომ რატომღაც ყოველთვის ქალი მიდიოდა პირველი. ქალი იყო დამნაშავედ. ხო, ეხა ჩვენ ერთმანეთს დიდი ხანია ვიცნობ და იცი დაახლოებით ჩემი ხასიათი დავაწესე ეს, რომ არავითარ შემთხვევაში არ დავინახო მარტო ქალი. ქალის პრობლემა თუ კაცის, ამას ჩვენ გადავწყვეტავთ ექიმები, აუცილებლად ორივე. ერთად რომ გაიზიანონ, თუ რა პრობლემებთან გვაქვს საქმე, თუ პრობლემა არა გვაქვს მით უმეტეს, იცოდნენ, ყველაფერი კარგად არის და უკრძალა ერთ რამეს, კიდე ეს ცოტა უფრო ქართულ პონჩი, რომ არ დავინახო, უთხარით, რომ ისეთ ექიმთან მივედით, სადაც 4-5 თვე ორსულობაზე არ ვლაპარაკობ, მოსამზადებელი პერიოდია, რომ ყოველ დღე ეს არის ფსიქოლოგიური უდიდესი ტრაუმა ადამიანისთვის, რომ ყოველ დღე ვიღაცა გეკითხება მეზობლიდან დაწყებული, აი მე ჯერ არ დავორსულდი, არა ხარ ორსულად, რატო, რაშია საქმე? ეს ძალიან პრივატულია, ну აი, მაგრამ ნელ-ნელა მე მგონი რომ ცოტა გამოვდივართ ამ. ან მე მგონი წვილის დაბარება კი არა, მთელი კორპუსი უნდა დაიბაროთ. იცი, კარგად საქართველოში უყვარდათ კორპუსები ციარული და ამასაც მივახციე, რომ აი დედა, მამა, დედამთილი განსაკუთრებით, მამამთილები არ დავინა, ну იციან უკვე, იმიტომ რომ პაციენტები თვითონ მეუბნებიან, რომ მიდგომებიც იცვლება. იცვლება ნელ-ნელა, რომ აი რაღაც ჯგუფებია, სადაც წერენ, რომ ტუღუშთან თუ მიდიხარ, არ წაიყვანო არავინ, არ ქვემოთ დაალოდეთ, თორემ ნუ გამოგაგდებს, ნამდვილად, ნუ ესეთი შეურაცხყოფელი ჩემთვის. ანუ თქვენ ძალის მიერ მეთოდები ხართ გადასული. ხო, ეს ძალიან პრივატულია. და მაინც აი როდის უნდა მოგაკითხონ, აი წვილმა როდის უნდა დაიწყოს ამაზე ნერვი? წვილი, სანამ გადაწყვიტავს ბავშვს, ეს არის ქართული მენტალობა, რომ რამე გაუჭირდება, მე რეიწყებს ამაზე ფიქრს. არა, სანამ გადაწყვიტავენ, რამოდენიმე თვით ადრე, შეუძლია წლითაც ახლა გააჩნია რა პრობლემასთან გვაქვს საქმე, რომ ეს არის თქვა ფარისებრი პრობლემა, რომელიც ახლა ორ თვეში ვერ მოგვარდება, წინასწარ უნდა გამოიკვლიო. ეს არის აცრები, როგორიც არის მაგალითად წითურას აცრა, რომელიც აუცილებლად უნდა კონდეს ორსულობამდე ჩატარებული პაციენტს, რადგან ის მაღალი ავადობით გამოიხატება ორსულობის დროს და დიდი რისკია. 80%-ში იწვევს სიყვარულის სიბრმავეს და გულის პრობლემებს ნაყოფზე, ამიტომ მსჯობია რომ აცრილი იყო და ის არის მთელი ცხოვრების აცრა. ან თუ მოხდილი გაქვთ, უბრალოდ ჩვენ ვამოწმებთ, თუ ის მოხდილი აქვს, მთელი ცხოვრება ყოფნის იმუნიტეტი, რომ არაფერი პრობლემა არ ორსულობის დროს არ დაემართოს, არ დაავადდეს წითური და თუ არა, ამიტომ გარკვეული დრო ჭირდებათ ბავშვის ყველა სანამ გადაწყვეტავენ და შემდეგ უკვე მოდიან ორსულობა თუ არ დადგა დაუცველი სექსის შემთხვევაში დაახლოებით 6 თვეში, 1 წელიც დავლოდებას ვთვლი, რომ არ არის საჭირო. 6 თვე საკმარისია, განსაკუთრებით, როცა ჯანმრთელი და ახალგაზრდა გახდეს ნაცვლად. რა თქმა უნდა, რომ რაღაცა მაინც პატარა მიზეზი უნდა არსებობდეს, რომ აღმოიფხვრას დროულად, რომ უფრო დიდ მიზეზში არ გადაიზარდოს. დიახ, როგორ უნდა შეუწყოს ქალბატონ თათია ქალმა თავის ჯანმრთელობას ხელი? რა საკიდან იწყება ზოგადად აი ამ საკითხზე ზრუნვა? ქალბატონის მხრიდან. ქალბატონებში დაბადებიდან. და საინტერესოა ვაჟბატონების მხრიდან. ორივე მუცლად ყოფნის დედა როგორც მიაჩვევს უცვლად ყოფნის პერიოდში, კვებიდან დაწყებული, ხასიათიდან სულ ვეუბნები, რომ ისეთ დროს დაორსულდით, როდესაც გარემო ფაქტორები, ხა ყოველთვის რაღაცა სტრესები, ჯერ მარტო სოციალებს რო გახსნი, უკვე ცუდ ხასიათზე ხარ. ამიტომ შეეცადეთ, რომ რაღაცა ისეთი მოსაგვარებელი, რაც გაქვთ, მოაგვაროთ. ოჯახური პრობლემებიც, ჯანმრთელობის ორსულობის დროს, რაც შეიძლება ნაკლები სტრესი მეგობრებო. ეს იმუნურ სისტემაზე მოქმედებს და ამავე დროს იმოქმედებს თვითონ ნაყოფის წონაზეც, ყველაფერზე
ყველაფერზე მოქმედებს. რაც შეეხება კვებას, პირველ იცის ყველა ჩემთან მისდადიოდა და გაუვლია, რომ ეს კვება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამათ კი უხარიათ და შემოკრავენ ტაშს ხოლმე, გადასარევი ბავშვი დაიბადა, დიდი წონის 4 კილო, 5 კილო. აი ეს არის სრული ჩემი აზრით ქვეყნის დაქცევა, აბსოლუტურად, რადგანაც ამ წონის ბავშვები ძალიან მაღალ რისკში დგებიან, რომ შემდეგ განვითარდეს მათთან დიაბეტი. და დიაბეტის გარდა აუცილებლად უშვილობის პრობლემა განსაკუთრებით გოგონებში, სიმსუქნე, ჭარბი წონა და შემდეგ უკვე შესაბამისად მერე დაურსულების პრობლემაც. ჭარბი და ზედმეტი რა თქმა უნდა უცვლად ყოფნის პერიოდიდან განსაკუთრებით გოგონები, იმიტომ რომ ჩვენ ვიბადებით კვერცხუჯრედებით, რომელსაც ხარჯავთ მთელი ცხოვრება. ჩვენ არაფერი აღარ წარმოგვექნება ახალი. ხვდებით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორსულობის დროს მივაქციოთ რა ამას ჭაკვებას და არ არის აუცილებელი ხაჭაპურები, ახლა მესმის ძალიან გემრიელია, მაგრამ უნდა შეიკავონ თავით სომეულისგან და კაცრად ამაზე ძალიან კაცრი ვარ, ძალიან ეშინიათ ჩემ პაციენტებს, ოღონდ სასწორზე ნუ დავაყენებ, მაგრამ ნუ იციან, რომ ძალიან მომთხოვნი ვარ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ეს რამხელა ზიანს აყენებს ნაყოფს, დედაზე ხო არ არის ლაპარაკი, რომ იქ ჰიპერტენზია იწყება, პრობლემები ორსმშობიარობის და პლუს ნაყოფს, ნუ არ ვიცი რას უშვებიან ამითი. რაც უფრო წონა არის 2.700-დან 3.500-მდე, აი ეს არის ნორმა, 2.500-დანაც აბსოლუტურად ნორმა, როცა დროული ნაყოფია და ყველაფერი კარგად მიდის. აი ინვიტროს გარდა კიდე რა საშუალებებით შეიძლება დაუშვათ აი ამ პრობლემის მოგვარება? ინვიტრო ეს არის ოქროს ჩვენი ბოლო სტანდარტი. ბოლო, რა თქმა უნდა, გააჩნია ხა თუ ქალბატონი მოგვაკითხავს 38 წლის მერე ან 40 წლის მერე პირდაპირ უკვე ლაპარაკი იწყება, რომ ხარისხიანი კვერცხუჯრედი მივიღო და კარგი ნაყოფის და ჯანმრთელი ბოლომდე მივიყვანოთ ორსულობა, რა თქმა უნდა, სასურველია, რომ განვიხილოთ პირველივე კონსულტაციაზე, განსაკუთრებით აი 39-40 წლის მერე, რომ ინვიტროს შესაძლებლობები, აი რა წინასწარ რომ მოვამზადოთ კიდე ერთხელ ზღვარი ასაკობრივი, მაგალითად, რაც ბუნებრივ ფარგლებში ჩდება, რა თქმა უნდა, იმაზე ნუ ვილაპარაკებ, ხო, საერთოდ არ მიყვარს. 53 წელი არის მთელ მსოფლიოში ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე მერე ითვლება, ანუ 53 წლის ზემოთ არ ხდება არანაირი დაფინანსება, სახელმწიფო დაფინანსება აქვს ზოგიერთ ქვეყანას, მისე 53 წლის ზემოთ უკვე დამთავრებული, რადგანაც ამ დროს ძალიან დაბალია, რომ მიიღოთ რეზულტატი და შესაბამისად სახელმწიფოსაც არ უღირს იმაში ყველა ფულის ფანტვა და ჩადება. ხანუ ესეთი მსოფლიოში არის ესეთი პრაქტიკა, რომ ჩვენ 53 წლის მერე სახელმწიფო აფინანსებს ინვიტრო განაყოფიერებას. არის ქვეყნები, სადაც 1, 2, 3 საფრანგეთში 4 ციკლსაც კი ბატონო. ძალიან კარგი იქნებოდა სხვათა შორის ჩვენ ქვეყანაშიც რომ მსგავსი. იქნება, რომ ეტაპამდე დემოგრაფიულ ვითარებას ხო ჭირდება ამ დემოგრაფიულის გამო და რაღაცა არჩევ უნდა ვიყურებს ახლა აუცილებლად და იცი ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს შეირჩეს სწორე ესეც როგორც საფრანგეთში, ანუ ყველაფერს კონტროლი უნდა რა თქმა უნდა და გაკონტროლდეს რომ ამ პროგრამაში ვისა ვიყვანთ ვისა და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ ეს ძალიან კარგი იქნება ნამდვილად ქვეყნისთვის. იმედია ხო, გაითვალისწინებენ. აი როდის დგება აუცილებელი საჭიროება აი ინვიტროს, აი ძალიან მოკლედ კიდევ ერთ წუთში, ესე იგი როცა შეეხება ახალგაზრდა წყვილს, ქალბატონში თუ არის მილების პრობლემა და უკვე ორივე საშულოსნოს მილი რითაც ხდება კვერცხუჯრედის სპერმის დაკავშირება უკვე დაზიანებულია და ან ოპერაციის ჩარევის შედეგად არის ამოღებული, ესე იგი მილების გარეშეც ხდება პირდაპირ მაშინ გადავდივართ ინვიტროზე, თუ ქალი ახალგაზრდა. მაინც გადავდივართ ინვიტროზე, იმიტომ რომ მას არ აქვს მილები. მეორე შემთხვევა, როდესაც იწყება ნაადრევი კლიმაქსი, არის პაციენტები, ქალები, რომლებიც იბადებიან ცოტა რეზერვით, ან ჩაიტარეს რაღაცა ოპერაცია საკვერცხეებზე, ან სწორი, ან არასწორი, ამ მნიშვნელობა აქვს. შედეგი არის, რომ კვერცხუჯრედების რაოდენობა შემცირებულია და სასწრაფოდ სჭირდება მას მიხედვა ინვიტრო განაყოფიერების სახით და თავისი შთამომავლობა ქონდეს თავის კვერცხუჯრედის გენეტიკური მასალით. დიახ. და ბიჭებში, მამაკაცებში და ქალებს დავამთავრებ და ასაკი კიდე ერთხელ თქვენ უკვე ვილაპარაკეთ 40 წლის მერე სასურველია რომ პირდაპირ თუ გინდათ ჯანმრთელი ნაყოფი მიიღოთ, ჯერთი გენეტიკური შემოწმებაც უტარდება ტესტი ამ ემბრიონს და პირდაპირ ჯანმრთელ ემბრიონს სვამს. რა თქმა უნდა და მეტია იმის მიმაგრების, ანუ განვითარების და ბოლომდე მიყვანის. ხა მარტო განვითარება ხო არა და ბოლომდე რომ ცოცხალი ნაყოფი, რა თქმა უნდა. ჯანმრთელი რომ დაიბადოს. რა თქმა უნდა. ეს და მამაკაცებს რაც შეეხება ასაკის მიუხედავად, რომელ ასაკშიც არ უნდა იყოს
თუ სპერმა არის ძალიან სუსტი, ხალხო, აი ძალიან კარგად მინდა ყველამ გაიგოს, ეს არის ტყუილი დროის ხარჯვა. ძალიან არის ის სპერმის ხარისხი, რომელსაც მას არაფერი არ ეშველება ინვიტროს გარდა. ამიტომ აი ახალგაზრდა ჯერ დაველოდოთ, რას ელოდებიან? ხომ გითხარ, არაფერი არ შეიცვლება მამაკაცში, რაც არის, უიშვიათესად არის, რომ იქ იყოს. იგივე ამ მამაკაცის სპერმით შესაძლებელია. რა თქმა უნდა, ერთი ცალიც, ეგ არის თქვენი უპირატესობა. ხშირად ვიძახი ერთი ცალიც რო იყოს სპერმა ხარისხიანი მოიძიოს, იმითაც შეიძლება ემბრიონის შექმნა. თქვენი უპირატესობა ეს არის უდიდესი და ამიტომ ნუ გადავდეთ. უპირატესობის და ალბათ არის რაღაც რისკებიც. რა თქმა უნდა. ინვიტროს შემთხვევაში. აი რას უნდა ცოტა რჩება და თუ პირველი რისკია რომ ძალიან დიდი თანხაა და გეკარგება ეს თანხა, იმიტომ რომ შედეგი შეიძლება არ დადგეს ეს 100%-იანი არასუ მეკითხებენ, არის მაქსიმუმი 35-40% ეს არის ისიც ახალგაზრდებში 38 წლის მერე ჩამოდის 12%-ზე, 40 წლის მერე 4%, ვისაც იმის საშუალება აქვს, რომ ეს თანხა გაიღოს, ეს არის პირველი რისკი. ჩათვალეთ, რომ შეიძლება რეზულტატი არ დადგეს შედეგი და ყველა კარგავთ. მაგრამ ეს ქალბატონების მიმართულებით. რა თქმა უნდა, ქალბატონების მიმართულებითაც და მამაკაცების მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, ორივე კარგავს ამ თანხას და რაც შეეხება არა, თანხას ორივე კარგავს, მაგრამ ასაკს გულისხმობ. ასაკი მამაკაცების ასაკიც უკვე განისაზღვრა, რომ 45-46 წლის მერე რისკები არსებობს. სპერმა შეიძლება, რა თქმა უნდა, ჩვენგან განსხვავებით მათ სპერმატოზოიდი მოიძებნება, მაგრამ მათში პათოლოგიური ნაყოფის განვითარების რისკებიც იზრდება. ხო, ადრე იყო, რომ ვითომ მარტო მამაკაცები ვიყავით დამნაშავეები. არა, მამაკაცების ასაკიც მიუთითებს ბავშვის და რისკი არის კიდევ ახალგაზრდაში უბრალოდ რომ არ ძალიან დიდი სტიმულაცია არ მივცეთ, ну ეს უკვე კონტროლირდება, უკვე პრაქტიკულად რისკად არ ითვლება უკვე ძალიან. იმიტომ რომ ისე არის მომზადებული წყვილი და ქალბატონის შესწავლილი დღესდღეობით ცივილიზებულ ქვეყნებში და კარკლინიკებში, რომ რისკები დიდი არაფერი არ არის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ეს ისეთი საკითხია, ხო, რომ ძალიან ბევრი შეკითხვა დაგვებადება. საინტერესოა საუბარი.